Ce hână verbița? Băine! Ești rauhu, am satana! Am satana, am rauhu! Ce-ar toare? Te-a dat nache Nino! Modi? Nache satana, rauhu, mișo! Modi! Sadistemi, ești mkulelebi, eseni! Დაკვირვება, ბრაზი, დაბნეულობა, შიში, უიმედობა. Ყველაფერი ერთად იგრძნობოდა ადამიანთა სახეებში იმ დღეს, როცა მიხეილ სააკაშვილის გამოჩენა ქართულმა ოცნებამ თითქმის 8-თვიანი პაუზის შემდეგ პირველად გაფეთა. Რისთვის კლავენ? Ეს იყო კითხვა, რომელსაც საქალაქო სასამართლოს ეზოში ადამიანები ერთმანეთს უსვამდნენ. Ეს ქვეყანა აღარ არის, შვილო. Ეს არ არის ქვეყანა. Რატო ვეგუებით მერე, სად არის ხალხი, სად არის? Ქუძე კაცი უნდა გამოვიდეს. Როგორ შეიძლება ჩვენ აღმაშენებას რას უშვებით ხალხო, რა არის ესა? Ეს არის სამედიცინო დაწესებულება? Სამედიცინო დაწესებულება შეიძლება ფეხით შევიდეს ადამიანი და 6 თვეში იყოს ასეთ მდგომარეობაში? კონცლაგერში არ იყვნენ ესეთები? შეიძლება გააკეთოთ. Катастрофа, Марталия, серьезулад, Винцар унда иqos. Терից რო იყოს რაღაც. Мерто ეს რა არის, მართლა? ძალიან, ეს იგი აღლებული კი რა, აფორეკებული არ შეიძლება გავგიჩნდე. Намуси კი არ საერთოდ ცნე ადამიანები არის ისო. Adamians, ki batom davsho sazjeni miusari, kho ragasit es arasoe sazjeni ya qolapeli mara. Bjo es kho rak misjili es rasar da samdreshia. Ai dges ase gamoiqure. Sasauli shesakhedia da tirilis gznoba ma. Tirilis gznoba ma. Da da da. Ada amasana. Amashi chven vart damnashave. Chven. Ar vichi, adamianobis magat araperi ara ak. Kseni aria satanebi. Khots banda. მეცნობა. Რომ არ მენახა ასეთ მასში 1000-ჯერ მერჩივნა. Რა არის? ეს არის უბედურობა. ჩვენი ქვეყნის დიდი უბედურობა საყვარელო. არ ვიცი რა გიტან ვთქვა, რა შემიძლია ვთქვა. 45 წელი შეუსრულდა ხალხის 36 წლის სიყვარ დაიწყო და ეხლა 45 უსრულდება და თავზე ეკცევა ქვეყანა. ქვეყანა ეკცევა. თვითონ ხო ხდება და ქვეყანას თავზე ეკცევა. ეს ყველაზე დიდი უბედურობა. 22 დეკემბრამდე ადამიანების მეხსიერებაში სულ სხვა სააკაშვილი არსებობდა. 22 დეკემბრის შემდეგ კი ხალხი, ვინც მის საგულ შემადგენლობს სასამართლოს ეზოში შეიკრიბა, საბოლოოდ დარწმუნდა, რომ მესამე პრეზიდენტი ნელი სიკვდილის გზაზე დააყენეს. Დაუშვა თუ არა შეცნობები, არ შეიძლება ამაზე ამ დროს ლაპარაკი, როდესაც ადამიანი ესეთ უკიდურეს მდგომარეობაშია. Არ შეიძლება. Ვიძვას ვიწერდო, იძახიან, თითქოს მორწმუნეები არიან და შეიძლება რომ ადამიანი გაკვდებოდეს ხელში და კონდეს იმის საშუალება რომ გაუშვა, უმკურნალო და ამას არ აკეთებდა. ეს ჩემთვის ყველანაირად მეუღებელი არის. მიკვდება გული რომ უყურებ, როდესაც ნახე როგორ გამოიყურება დღეს, ძალიან ტიმი არის ჩემთვის ამის შეხედვა. 55 წლის ვაჟკაცი. Ეს ადამიანი აწამეს, ვიდრე რომ პუტინი ძევალი არის ეს. Არ შემიძლია. Აი სურათი რომ ნახე, ცუდად უკვე არ შემიძლია. Როგორ შეიძლება რომ 21 საუკუნეში ადამიანი ასე აწამონ? Რა დააშავა ამ ადამიანმა კარგი სმეტი? Ის მოგვიტანა, შუქი არ ქონდა, შუქი მოგვიტანა, წყალი არ ქონდა 90-იან წლებში, როგორ ცხოვრობდი? პენსიები არ ქონდა, პენსია, გაზი, არაფერი არ ქონდა. ჩაკეტილები ვიყავს, ყველაფერი მოგვიტანა და როგორ შეიძლება იმის მაგივრად რომ მადლობლები ვიყოთ, ეს აწამოს. თუნდაც სხვა პრეზიდენტი რო ყოფილიყო, მარგველაშვილი, ზურაბიშვილი, მე აქ ვიდგებოდი, იმიტომ რომ მე არ მინდა ჩემმა მტერმა ნახოს რანაირ მდგომარეობაში ამყოფებენ მიხეილ სააკაშვილი. ეს საშინელება ამის ყურება, თვით არ მინდა რომ უყურო იმდენად მძიმეს თანცანახავი ეს ყველაფერი, მაგრამ მე მგონი დადგა დრო საქართველოში კლავ განვორდით. შიდობიანი ხავერდოვანი ვარდების რევოლუცია. სხვანაირად საქართველოს მომავალი არ იქნება. ყველანი გამოვიდეთ და შევცვალოთ რაღაცა, თორე ასე მეტი არ შეიძლება. უკიდურესია. კი.
მეც მქონდა ახლა მილიონი საქმე, მაგრამ ყველაფერი დავტოვე და წამოვედი იმისათვის, რომ სამართალი აღდგეს. ვიტირე, წყინვალე სახელი გაუტანა მსოფლიოში ამ კაცმა. ყველაფერი გააკეთა და დღეს რა დღეს იყავან და სიბერეში წეულა დაიწყე. მე ამ ხროვაზე და ამ ნაგავ ხალხზე, ამ თავრობაზე არ ამაკლაპარაკი. ეს არის რუსი თავრობა, ვიცით, ყველამ და აღარ მინდა. დაწყებული ივანიშვილი და დამთავრებული ქალიზე ნაფხეკი, ეს იყოს. ქალიზე ნაფხეკი წულუკიანით. ქალს მაინც გავდეს, რომ ლაპარაკობს, რა გააკეთა საქართველოსთვის. იმაზე მეტი, რაც მიშამ გააკეთა. Rati Bregadzes, Bregadzia Dvinari Justiți Ministri, aviți câteva, vin ca cacea de vin, mă iau cu anul de zrațarie. Rogor ar scănia, magada, haracat, s-a făcut, a se dragat, se dă bara cos bișnice. Da, președinte, s-a lovit zura bișnice, mi-o martă cu ide. Șeiți cale, șeiți cale, ragici, s-a mis tu șeiți cale, s-a damiani. Trei sclave, n-am adamiani. Sclave, n-ai mețui sculic. Ai სიტყვები არ მყოფის რა უნდა ვთქვა, არ ვიცი. ერთს ვეტყვი ჩვენ ხელისუფლებას და გონც მოეგონ, გონც მოეგონ. საშინელ დღეშია, ყოველი დღე ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, რომ რაღაცნაირად ეს ადამიანი დავიხსნათ. ამიტომ დავდივართ ყოველ სასამართლოზე, რომ ხალხის მხარდაჭერა იგრძნოს და ხელისუფლება მიგრძოს ხალხის პროტესტი. რატომ მოხვედით თქვენ პირადად აქ? სამართლის საძიებრად. Და საქართველოს საშველად, რასაც ქვია. იმიტომ რომ სხვა ვარიანტი არ არის. აქ ყველა ყველას იცნობს. პროცესებზე სულ ერთი და იგივე ხალხი დადის. ამბობენ, რომ ეს მათი ვალია, რადგან ხვალ, როცა საკუთარ წარსულს უკან გახედავენ, ეცოდინებათ, რომ ისტორიის წორ მხარეს იდგნენ. ჯგუფ ჯგუფად შეკრებილ ადამიანებს შორის მარტო დგას თამარ ჩხეიძე. ეს არის წარმოუდგენელი უსამართლობა. ჯერ ერთი ყველა ეპოქაში მე ყოველთვის პოლიტპატიმრებს ვიცავდი შეძლების დაგვარად, რაც მე შემეძლო. და ეს კიდევ უფრო მეტია, ვიდრე თქვა ჩოვლებრივი რიგითი პოლიტპატიმარი. თამარ ჩხეიძე სააკაშვილის ყველა პროცესზე სასამართლოს ეზოში დგას. ილია ჭავჭავაძის საზოგადოების დამფუძნებელს და ყოფილ პოლიტპატიმარს ყველაზე კარგად ისმის ახლა რა ხდება პრეზიდენტის საგანში. მიმდინარეობს პროცესი მისი მკვლელობის და სრულიად ნათელია, რომ ესეთი დაჟინება ქართული ხელისუფლების და ასეთი ფეხის მოუცვლელობა თავიანთი არაადამიანური პოზიციიდან არის დაკავშირებული, ნუ კი, რა თქმა უნდა, მათი ბუნებიდანაც გამომდინარეობს, მაგრამ მთავარი არის პუტინის ბრძანება, რომელსაც ისინი ვერ გადადიან და ასრულებენ მის მითითებას სააკაშვილის მკვლელობის შესახებ. ეს მიშა აღარ არის. ფოტოზე მხოლოდ პრეზიდენტის ლანდია. უთხრა ეზოში მდგომმა ერთმა ქალმა მეორეს, რომელმაც ვერაფრი დაიჯერა, რომ იმ მცირე ეკრანზე სასამართლოს დარბაზის ბოლოში ნამდვილად მიხეილ სააკაშვილი ჩანდა და არა ვინმე სხვა. ციხეში თუ ჩარჩება, მაგი? ციხეში თუ ჩარჩება, მაშინ ირგენის უნდა მოუჟინო გვერდში. მაგაზე მეტი დანაშაული ვისაც აქვს, ვიძია. ტყვილია? იეგი არ არის ღირსი იმ ხალხისგან, იმ ხალხიდან არ არის, რომელმაც 600,000-იანი საათი უყიდა ქალს. თქვენ საიდან ჩამოხვედით? მე ჩამოვედი ფარცხანაყანებიდან, წყალტუბოს რაიონიდან. მე დიდი ხანია მდავჯერ ყოველთვის ხარს ვჭერ აი ამ კაცის გადარჩენას. მეტია, თა საიდან ჩამოვედით საჩხერიდან, ბატონო. რამ მიიყვანა სააკაშვილი ამ მდგომარეობა? ამ კითხვაზე პასუხი მხოლოდ ექიმებს აქვთ. ამერიკელი ფსიქიატრი შაბათის ეთერს უყვება, რომ სააკაშვილის დიაგნოზი დემენცია, ანუ მეხსიერების, აზროვნების და მეტყველების უნარის დაქვეითება. ეს პროგრესირებადი დაავადება, ანუ ყოველდღიურად პაციენტი უფრო და უფრო მძიმე ხდება. მას აქვს პოსტტრავმული აშლილობა და დაუზუსტებელი წარმოშობის დემენცია. ის სერიოზულად არის ავად. არ მგონია ვინმეს ჰქონდეს საჭირო, რომ სააკაშვილი ამ ყველაფერს იგონებს. მას შეექმნა მეხსიერების და ნევროლოგიური პრობლემები. ხშირად არ იყო შესაბამისად ჩაცმული. იყო დაბნეული, შენელებული აზროვნება. ეს დემენციის ნიშნებია. ეს სიმპტომები ახლა გაუარესებულია. დემენცია მძიმე მეტალებმა გამოიწვია, რომელიც ამერიკელმა ექიმებმა იპოვეს. მეტალები სააკაშვილის ორგანიზმში კი სავარაუდოდ ქიმიური ნაერთი ჩაუშვეს. კვლევის ამ ეტაპზე ექიმი ერიკ გოლდსმიტი ვერ ამბობს საწამლავი პრეზიდენტს ნაწილ-ნაწილ, წვეთ-წვეთ მიაწოდეს თუ ერთად.
Saakashvili aks shedzenili demensia, romelits toksikur nivtierebebtan kavshiris shedegad ganuvitarda. Is moçambulia sul chota darishkhnit da vertskhlisxnit. Vertskhlisxali da darishkhani ki toksikuria twinistvis. Is itsvebs strafat progressirebat problemebs mekhzierebashi. Akhla mtavaria sad moçamble Saakashvili. Am კითხვაზე ზუსტი პასუხი უკვე არსებობს. Ამ ნივთიერებებთან შეხება მოხდა ციხეში ყოფნის დროს. Არ ვიცით რა გზებით მოხდა სააკაშვილის მოწამვლა ერთჯერად თუ ბევრჯერ, მაგრამ ეს ნამდვილად მოხდა მისი ციხეში ყოფნის დროს. 2021 წლის ოქტომბრიდან 2022 წლის ოქტომბრის პერიოდში. ეს არ მომხდა რა მანამ სანამ ჩამოვიდოდა. ეს ტოქსიკოლოგებმა დაადასტურეს. მოწამვლა მოხდა იმ პერიოდში, როცა ის იყო ციხეში. Vis აწყობდა სააკაშვილის ციხეში მოწამვლა. Am ამბავს თავისი სახელი მსოფლიოში ყველაზე გავლენიანმა ტელევიზიამ უკვე დაარქვა. Იყო თუ არა ეს პუტინის ინტერესი? Იკითხა CNN-მა. Just to be clear, Massimo, you believe that Putin is behind this, right? Yes, absolutely. Და ამის მთქმელს ქართული ოცნების რისხვა დაატყდა. Აქამდე პირდაპირ კითხვებისთვის გვანძღავდნენ ჩვენ. Mihail Saakashvili, mart empatia saertod ar gaqt, ai kartuli 20-nebis deputats kergia kitkhebit, rogorc adamias dges ro fotoebi masala. Budis gixtit ragatsa unda gitkhra, tsalke khvar gezeret, man ertsianebas mainz getkvet ra. Ragats ukve daavadeba, tkvelasats akitit. Ragatsa forma daavadebis. Anu daavadebuli. Ara tkvena ragatsa, rogor gekadreba, tkven ertkhel damabravat, tkvens mimart ragatsa, magra meo da dagabrav. Anu satitaot damzdet merve jurnalisti khar dges Saakashvili, Saakashvili ese ro damzdet imashi derepashi. Merve. Merve jurnalisti khar da tan bodishi itsit rom tsalke ar gezerebit da mainz damzdevt. Me vtsdilob rom tkveni kommentari movipo. Kartuli otsnebis deputatebi ukve miadgnen qveloze gavlenian amerikul medias. Martul gupts arsjera Saakashvilis tsudat qopnis da problemas mkholot dauartskhnel tmashi da gauparsav tsvershi khedaven. Upro kargi iknebodo tsveri gaeparsa daebana da tavtmebi daebarsna. Upro uketesi iknebodo. Es ari akhla. Uketesi iknebodo metki akhla problema ravitsi rasats machvelebi me magas geunebi. Mag pasus gazde. Upro uketesi iknebodo moeparsa piri tmebi daebarsna da ise gamosulino. Upro uketesi iknebodo mistvis. Adamiani avada aris da aris avantqofoshi. Tutsa tsveriat uaqs gauqarsabi ar vitsi, magram namdulat vitsi ro imitva saavotqofoshi. Tsveri akhvan tavari problema. Ara, me chemtvis Misha Saakashvili tsvermoshvebuli tsarmoudgden. Martveli gundis tsevrebis am sitqvebis mtavari mokavshiri akhla rusuli media. Rasats isini amboben Putinis televiziebi erti ertshi meoreben. Мишико разбушевался на кадрах, распространенных пенитенциарной службой Минюста Грузии, та самая палата. А вот грузинские власти считают, что все это блеф. Если он действительно болен, то это вызывает жалость. Если же прикидывается для того, чтобы избежать наказания, то презрение. Служба исполнения наказаний, она распространила видео, настаивает. Это просто симулянт. Как порезали? Так ли были это наш? Что на парламенте раздаиглес, узат килограмм. Так это как? Процесс укорец. Михаил Саакашвили. Эрти цотит гачердет, ар шегизлия. Нацеби шпингалета самбар. Да реакция кондат, родисец Михаил Саакашвилис кадри нахет. Зиме. Ройки аригонекс, аргат книс. И богонев ар ари. Эс ари каргат книс, маграм расас меунеби там конкретузе, суратидан шефасеби. Небесмерие химия, небесмерие адамини, висац психология. Одна майц пациентис есмис, миши психологиум дгомарები შესაბამისი გამოხატულება. როგორია მისი ფსიქოლოგიური? გაუწონასწორებელი, როგორც იყო. Მე დარწმუნებული ვარ, რომ მიხეილ სააკაშვილი მოიხდის იმ სასჯელს, რომელიც მას დაეკისრა და იმავდროულად იგი ჯანმრთელი დატოვებს პენიტენციალურ დაწესებულებას. რა რეაქცია ჰქონდათ, როდესაც აი ეს კადრი რა ხდება? მიხეილ სააკაშვილი. არ ვიცი ეს რა კადრია საერთოდ. დაუჯერებლად შეცვლილი სააკაშვილის ნახვა მართველი პარტიის ზოგიერთი დეპუტატის რიტორიკას შეცვალა და ტონიც შეარბილა. არსებობს ნოზოლოგიების ჩამონათვალი, რასაც პაციენტებს ჯავრდებულ სააკაშვილს არ უსულებ ნამდვილად, რომელიც აღმოჩენის შემთხვევაში, დადგენის შემთხვევაში მათემარი უსიტყვოდ ექვემდებარება ან
სარჯელის ვადის გადავადებას და ანდა კიდევ ერთხელ დაუფაროს გათავისუფლებას. მინდა რომ პატიმრობაში ვყოფ ყველა ადამიანს, მათ შორის მიხეილ სააკაშვილს უსურვო ჯანმრთელობა. მე ვთვლი რომ მაქსიმალურად მნიშვნელოვანია რომ მან ითანამშრომლოს ექიმებთან. თქვენ აპირებთ რომ მოინახულოთ მიხეილ სააკაშვილი? მე არასოდეს არ მქონია პრობლემა. პატიმრებს ვნახულობდი ყოველთვის, როცა იქ მუშაობდი. არა მგონია რომ მას ესე ამოვნოს და გაეხარდეს ჩემი ვიზიტი. ვიდრე შურიზიების წყურვილით დაბრმავებული ქართული ოცნება ამტკიცებს, რომ ვივა მედის მეხუთე სართულზე მყოფი სააკაშვილი ჯანმრთელია და მხოლოდ სიმულანტობით ცდილობს საზოგადოების შეცდომაში შეყვანას. სხვები კი საპირისპირო საცხადებენ, დრო პოლიტიკურ ორთაბრძოლაში იკარგება. 45 წლის ასაკში კი ახალი საქართველოს რეფორმატორი უბრალოდ კვდება. ჩემო თანამემამულე, 10 წლის წინ მე შემოგთავაზეთ მოგზაურობა მომავალში. თუმცა არ დაკვირები ვართ, რომ დანიშნულების საბოლოო ადგილს აუცილებლად მივახცევთ. ეს შთამბეჭდავი მოგზაურობა იყო. ახლა უკვე თქვენ ხართ პასუხისგებელი ამ ერთობლივ მოგზაურობაზე, რომელიც არ და ვერ დამთავრდება აქ და ახლა.